ეს ძალიან ახლობელია ჩემთვისაც, ჩემ ფორცინ არის სულ ამიტომ. უბრალოდ მიყვარს როგორც ის ადგილი, სადაც მე ვცხოვრობ. აი ეს არის და ეს. საკუთარი შვილი რო უყვართ, არა? აი ესეთ სიტუაცია ახლა. მე არ ვიცი, რას გძნობენ ის ჩემი უცხოელი მეგობრები, რომლებიც ჩამოდიან და აქედან იყურებიან. მე ვარ რეზო თავაძე, თბილისის კონსერვატორიის პროფესორი. მუშაობა დაიწყე იქ. ვა, რამდენი დრო გასულა? 60 წლის სტაჟი მაქვს. როგორ გიცხოთ, სტანდარტული ხედი იცვლება. აი ამ ხედის ცვლას უყურებ 82 წლიდან, რამდენი გამოდის. ისე ნელ-ნელა იცვლება, რომ გონია რომ არ იცვლება. როდ მახსოვს, რომ ამდენი სახლი აქ არისო. საერთოდ ეს მთა თითქმის სარიელი იყო. სოფელს უფრო გავდა ეს და ახლა კიდე უკვე სახლები არის აშენებული დიდი. თვითონ რელიეფია ძალიან ლამაზი. კომპოზიცია არის, ამდენად უშნო არ არის, ჩემთვის ახლობელია მივეჭვი. არ ვიცი, ვეფიქრობ რომ თავისთავად აი წინასწარ ოყობილიო კარგად დაგეგმილი მეტი ხარჯი წასულიყო მშენებლობაზე თქვა, როგორც არის ნიცაში თქვა, ან ესპანეთში როგორ არის ის ხედებს როცა უყურებ საოცრება. ახლა რას უნდა შევადარო არ პრიზარვა ვადრი საბურთოს. ეგ არის დე თავის დროზე რა იყო ეს პატარა სახლები, ეგრეთ წოდებული ხრუშჩოვკები. იქ თავარი იყო ხალხი დაებინავებინათ მოესწრო და ამიტომ რაც შეიძლება სწრაფად აშენებდნენ პატარა სახლებს, რომ შეეყარათ შიგნით ოჯახები. დასაწყისში თქვა, ჯერ უნდა იყოს სიბნელეში, უნდა ჩავატარო ბგერას ბულისო. მე უნდა თანდათან ავწიო და უნდა იფეთქოს ბოლოს. მოგზაურობ უცნობ სამყაროში, ოდეგ რელიეფი როგორია, რა? შეიძლება იყოს ბელი, ამდენს შეიძლება ფაგორიანია. ვაჟებშაველა რო გამოვიდა და საყრდენ ქვევით მიდიოდა. და ილია რო გამოვიდა და ზევით მიდიოდა, იმიტომ რომ ყვარელში, არა ყვარლის მთების მაღლა, ქვემოთ ცხოვრობდა. ვაჟა ზემოთ ცხოვრობდა, ქვემოთ მოდიოდა. გაჩნია 30 წელი შემდეგ სად ვიქნები სამოთხეში თუ ჯოჯოხეთში. ამის და მიხედვით სხვადასხვანაირად მომეჩვენება. ჯოჯოხეთიდან მონატერება სავით იქნება და სამოთხიდან იწყებ ვიკიდე, კაი გავეკეთე იმ ჯოჯოხეთს.